მოგესალმებათ ინოვაციური ონლაინ პროექტი. მე ვარ ნათია ჯანდაგაშვილი, ეს არის ჩვენი ფიზიკის მე7 ვიდეო ლექცია. დღევანდელი ჩვენი თემები შეეხება ნიუტონის კანონებს და ბუნების ძალებს. ჩვენ შევისწავლით ნიუტონის პირველ კანონს, გავეცნობით ათლის ინერციულ სისტემებს და ინერციას, ასევე შევისწავლით ახალ ფიზიკურ სიდიდეებს, როგორიცაა სიმკვრივე, მასა და მოცულობა. წინა ვიდეოებში ჩვენ განვიხილეთ სხეულის სხვადასხვანაირი მოძრაობა, თანაბარი, არათანაბარი და სხვა. თუმცა არ დაგვისვა შეკითხვა, რატომ მოძრაობს ესა თუ ის სხეული თანაბრად, არათანაბრად, რა ძალების ზემოქმედება იწვევს მის ასეთ მოძრაობას. როგორც ვიცით, სხეული უძრავია ან მოძრაობს წრფივად და თანაბრად, თუ მასზე სხვა სხეულები არ მოქმედებს. თუმცა შეიძლება სხეულზე მოქმედებდეს სხვა სხეულები, თუმცა ეს მოქმედება იყოს ურთიერთ კომპენსირებული. სწორედ ამ სჯელობაზე დაყრდნობით შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ, რომ სხეული მოძრაობს წრფივად და თანაბრად, ან უძრავია, თუ მასზე სხვა სხეულები არ მოქმედებენ, ან ეს მოქმედება ურთიერთ კომპენსირებულია. სწორედ ამ კანონზომიერებას ეფუძნება ნიუტონის პირველი კანონი. ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ ხვდებით შემთხვევებს, როდესაც სხეული სხვა ძალების ზემოქმედების შეწყვეტის შემდეგ კლავ განაგრძობს მოძრაობას, ანუ საკუთარი ინერციის შედეგად ინარჩუნებს სიჩქარეს. მოვლენას, როდესაც სხეული ინარჩუნებს სიჩქარეს, ინერცია ეწოდება, ხოლო თვისებას შეინარჩუნოს სხეულმა სიჩქარე, ინერტულობა. სწორედ ამიტომ ნიუტონის პირველ კანონს უწოდებენ ინერციის პირველ კანონსაც, ხოლო ათლის სისტემას, რომელშიც ნიუტონის პირველი კანონი სრულდება, მოიხსენიებენ როგორც ათლის ინერციული სისტემა. ინერტულობის საზომ ფიზიკურ სიდიდეს მასა ეწოდება. რაც უფრო მეტია სხეულის მასა, მით მეტად ინერტულია სხეული. ეს იმას ნიშნავს, რომ დიდი მასის სხეულს უფრო მეტად შეუძლია შეინარჩუნოს სიჩქარე, ვიდრე პატარა მასის სხეულს. მასა აღინიშნება M-ასოთი, ის არის სკალარული ფიზიკური სიდიდე, ანუ ხასიათდება მხოლოდ რიცხვითი მნიშვნელობით, და ერთეულთა საერთაშორისო სისტემაში მისი ერთეული არის კილოგრამი. პრაქტიკაში ვხვდებით მასის სხვა ერთეულებსაც, როგორიცაა 1 ტონა, ცენტნერი, გრამი და სხვა. ნივთიერების მასა დამოკიდებულია ამ ნივთიერების გვარობაზე და მოცულობაზე. ფიზიკურ სიდიდეს, რომელიც გვიჩვენებს ნივთიერების ერთეული მოცულობის მასას, სიმკვრივე ეწოდება. თუ გავითვალისწინებთ, რომ ნივთიერების მასა აღინიშნება M-ასოთი, მოცულობა აღინიშნება V-ასოთი, მაშინ შემოვიღოთ სიმკვრივის აღნიშვნა და ასევე დავწეროთ მისი გამოსათვლელი ფორმულა. სიმკვრივე, ნივთიერების სიმკვრივე აღინიშნება ρ-ასოთი, ამ სიმბოლოს ეწოდება ρ, და მისი გამოსათვლელი ფორმულა ჩაიწერება შემდეგნაირად: ρ ნივთიერების სიმკვრივე ტოლია, m ნივთიერების მასა შეფარდებული მის მოცულობასთან. სიმკვრივის ერთეული ერთეულთა საერთაშორისო სისტემაში არის 1 კილოგრამი შეფარდებული მეტრ კუბთან. პრაქტიკაში გარდა კილოგრამ მეტრ კუბებისა ვხვდებით ასევე სხვა ერთეულსაც, როგორიცაა 1 გრამი შეფარდებული სანტიმეტრ კუბთან. დავიმახსოვროთ, 1 გრამ სანტიმეტრ კუბში არის 1000 კილოგრამ მეტრ კუბი. ფიზიკის ამოცანების განხილვისას ხშირად გვიწევს გადაყვანა ერთი ერთეულიდან მეორე ერთეულში. გააჩნია, როგორ არის ამოცანის პირობა შედგენილი და რას გთხოვს ის. ვისწავლოთ მარტივი ხერხი, როგორ გადავიდეთ კილომეტრებიდან მილიმეტრებში, მეტრებიდან სანტიმეტრებში და ასე შემდეგ. ამისათვის შემოვიღოთ ასეთი წესი. მომართოთ ხელი, დავდოთ, ამ თითს დავარქვათ კილომეტრი, ამას მეტრი, დეციმეტრი, სანტიმეტრი და მილიმეტრი. როგორ ხდება გადაყვანა? გამოვწევ, იგივე ხელი ვიწერია, გვხატია აქ, რა ხდება?
ამთის დავაკვირთ კილომეტრი, მეტრი, დეციმეტრი, სანტიმეტრი და მილიმეტრი. მოცემულ ღარში გვქონდეს 3 ნული. აქ თითო-თითო ნულები. თუ გადავდივართ კილომეტრიდან მეტრში, პირდაპირ 1 კილომეტრში არის 1000 მეტრი და ამოვიწეროთ. 1 კილომეტრი უდრის 1000 მეტრს. თუ გადავდივართ კილომეტრიდან დაუშვათ დეციმეტრებში, ჩვენ იმას კი არ ფიქრდებით კილომეტრში რამდენი მეტრია, მეტრში რამდენი დეციმეტრია, არამედ მხოლოდ ვითვლით თითებში რამდენი ნული გვაქვს მოთავსებული. აქ 3 ნული, აქაც 1 ნული. ანუ იქნება 1 კილომეტრში 1000 დეციმეტრი. გავაგრძელოთ. 1 კილომეტრში არის რამდენი სანტიმეტრი? დავითვალოთ კვლავ ნულები, აქ გვაქვს 3 ნული, 4, 5 ნული. ანუ გვექნება 100 სანტიმეტრი. 1 კილომეტრი უდრის, გადავიდეთ ამჟამად მილიმეტრებში, კვლავ ვითვლით ნულების რაოდენობას, გვაქვს სულ 6 ცალი ნული, ანუ იქნება 1 მილიონი მილიმეტრი. როგორც ხედავთ, გადავიყვანეთ კილომეტრები მეტრებში, დეციმეტრები სანტიმეტრებში და მილიმეტრებში, იგივენაირად მოხდებოდა. დაუშვათ მეტრის გადაყვანა დეციმეტრში, მხოლოდ 1 ნული გვაქვს, ან სანტიმეტრში და პირიქით სანტიმეტრის გადაყვანა მეტრში, კილომეტრში და ასე შემდეგ. გავაგრძელოთ. გადავიდეთ, როგორ გადავიყვანოთ არა კილომეტრები მეტრებში, დეციმეტრებში და ასე შემდეგ, არამედ კილომეტრ კვადრატები გადავიყვანოთ მეტრ კვადრატებში, დეციმეტრ კვადრატებში, სანტიმეტრ კვადრატებში და მილიმეტრ კვადრატებში. ასე დროს რა ხდება? მხოლოდ და მხოლოდ იცვლება ნულების რაოდენობა. მოცემულ ნულებს კიდევ მივუწეროთ ერთი ამდენი, გვექნება 1 კილომეტრ კვადრატში არის, როგორც ხედავთ, 3 ნული გაორმაგდა და გახდა 6 ნული, ჩავწერ როგორც 10 ხარისხად 6 მეტრ კვადრატი. 1 კილომეტრ კვადრატში გვექნება რამდენი დეციმეტრ კვადრატი? ამ შემთხვევაში დავითვალოთ 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, ანუ 10 ხარისხად 8 დეციმეტრ კვადრატი და ასე შემდეგ გაგრძელდება სხვა ერთეულიდან სხვა ერთეულში გადაყვანა. გადავიდეთ ეხლა მოცულობის ერთეულებზე და დავწეროთ, გადავაკეთოთ კვადრატის მაგივრად, დავწეროთ კუბი. როგორ მოვიქცევით ასეთ დროს? იგივენაირად, თუ კი კვადრატის შემთხვევაში გაორმაგდა ნულების რაოდენობა, კუბების შემთხვევაში გასამაგდება. კიდევ ერთი 3 ნული მივუწეროთ, აქ თითო-თითო ნული ჩავწეროთ და დავწეროთ 1 კილომეტრ კუბში რამდენი მეტრ კუბია. გვიწევს მხოლოდ ნულების რაოდენობის დათვლა, აქ გვაქვს 9 ცალი ნული, მივიღებთ 1 კილომეტრ კუბში ტოლია 10 ხარისხად 9 მეტრ კუბის. და ასე შემდეგ. დაუშვათ დეციმეტრ კუბში რამდენი სანტიმეტრ კუბია? 1 დეციმეტრ კუბი უდრის, დავითვალოთ ნულების რაოდენობა, გვაქვს სულ 3 ნული, ესე იგი გვექნება 10 ხარისხად 3 სანტიმეტრ კუბი. და ასე შემდეგ. გავეცანით ერთ-ერთ მარტივ ხერხს გადაყვანას დეციმეტრებიდან მეტრებში, კილომეტრებში და ასე შემდეგ. არა მხოლოდ ჩვენ შემთხვევაში დეციმეტრებს მეტრებსა და კილომეტრებს მოვერევით, ამის შემდეგ დეციმეტრ კვადრატებით, მეტრ კვადრატებით, დეციმეტრ კუბები, კილომეტრ კუბები აღარ იქნება ჩვენთვის პრობლემა. გავსაზღვროთ შემდეგი ამოცანა. 800 კილოგრამ მეტრ კუბის სიმკვრივის მქონე სითხით ავსეს მართკუთხა პარალელეპიპედის ფორმის მქონე ავზი, რომლის განზომილებებია 40 სანტიმეტრი, 5 დეციმეტრი და 2 მეტრი. განსაზღვროთ ავზის მასა, რომელიც არის სავსე სითხით. ასეთ დროს ცარიელი ავზის მასას არ ვითვალისწინებთ. პირველ რიგში განსაზღვროთ ავზის მოცულობა, რომელიც გამოითვლება ფორმულით A გამრავლებული B-ზე და გამრავლებული C-ზე. შევიტანოთ რიცხვი მნიშვნელობები, თუმცა მანამ გადავხედოთ მოცემულობას და მოცემულობაში შესული ფიზიკური სიდიდეები გადავიყვანოთ ერთ ერთეულებში. როგორც ხედავთ, სიმკვრივე არის კილოგრამ მეტრ კუბებში, ანუ ერთეულ და საერთაშორისო სისტემაში, ამიტომ მისი განზომილებები, ავზის განზომილებებიც გადავიდეს სისტემაში. 40 სანტიმეტრი გადავიყვანოთ მეტრებში, ეს იქნება 0.4 მეტრი, 5
ხუთი დეციმეტრიც გადავიყვანოთ მეტრებში, გვექნება 0.5 მეტრი და CO2-ს ორმეც დავტოვოთ, იმიტომ რომ ისედაც მეტრებში გვაქვს მოცემული. გადავამრავლოთ, მივიღებთ 0.4 გამრავლებული 0.5-ზე და გამრავლებული 2-ზე. 2-სა და 0.5-ის ნამრავლი მოგცემს 1, 1 გამრავლებული 0.4-ზე იქნება 0.4 მეტრ კუბი. ახლა დავწეროთ მასის გამოსათვლელი ფორმულა. m უდრის რო სიმკვრივე გამრავლებული v მოცულობაზე. შევიტანოთ რიცხვი მნიშვნელობები და მივიღებთ რო-ს ადგილას ჩავსვათ 800 გამრავლებული 0.4-ზე. ეს უდრის იგივეა რაც 80 გავამრავლოთ 4-ზე, გვექნება 80-ის და 4-ის ნამრავლი 320 კილოგრამი. მივიღეთ ავზის მასა, რომელიც სავსეა სითხით, რომლის სიმკვრივე 800 კილოგრამი მეტრ კუბი გახდათ, არის 320 კილოგრამის ტოლი. ერთმანეთს შეურიეს ორი ტოლი მოცულობის და განსხვავებული სიმკვრივეების მქონე ნივთიერებები, რომელთა სიმკვრივეები იყოს ρ1 და ρ2. განსაზღვროთ მიღებული ნარევის სიმკვრივე. როგორც ვთქვით, გვაქვს ტოლი მოცულობის ორი ნივთიერება. დაუშვათ, თლიანად ნარევის მოცულობა იყოს 2v, აიღეს პირველი v მოცულობის და ρ1 სიმკვრივის ნივთიერება, მეორე v მოცულობის და ρ2 სიმკვრივის ნივთიერება. გამოთვალოთ ნარევის სიმკვრივე. გავიხსენოთ, ნარევის სიმკვრივე გამოითვლება ფორმულით m ნარევი შეფარდებული v ნარევთან. ისევე როგორც სიმკვრივის გამოსათვლელი ფორმულა ρ უდრის m შეფარდებული v-სთან, უბრალოდ ამ შემთხვევაში ფიზიკურ სიდიდის აღნიშვნებს დაემატება ნარევის ν სიმბოლო. ρ ნარევი უდრის m ნარევი v ნარევთან, სადაც m ნარევი გვექნება m1-ის და m2-ის ჯამი, ხოლო v ნარევი გვექნება 2v-ს ტოლი, რადგანაც ერთმანეთს შეურიეს v და v მოცულობის ორი ნივთიერება. მივიღებთ m ნარევი უდრის m1-ს დამატებული m2, სადაც m1 არის v მოცულობის და ρ1 სიმკვრივის ნივთიერების მასა. დავწეროთ მართლაც, m1 ეს იქნება ρ1 გამრავლებული v-ზე, ხოლო m2 ეს არის v მოცულობის და ρ2 სიმკვრივის ნივთიერების მასა. გვექნება m2 ტოლია ρ2 გამრავლებული v-ზე. შევიტანოთ 2v m1-ის და m2-ის მოცემულ ფორმულაში და მივიღებთ m ნარევი უდრის ρ1 გამრავლებული v-ზე დამატებული ρ2 გამრავლებული v-ზე. გავიტანოთ v ფრჩხილებს გარეთ, დაგვრჩება ρ1 დამატებული ρ2. შევიტანოთ მოცემული ფორმულა ρ ნარევის გამოსათვლელ ფორმულაში. მივიღებთ ρ ნარევი ტოლია v გამრავლებული ρ1 დამატებული ρ2-ზე და შეფარდებული ეს ყველაფერი 2v-სთან, ვინაიდან v ნარევი იქნებოდა v-ს და v-ს ჯამი. v-ები შეგვეკვეცებოდა და საბოლოოდ მივიღეთ ρ ნარევი ტოლია ρ1 დამატებული ρ2 შეფარდებული 2-თან. გავაგრძელოთ ამოცანების განხილვა. გავაკეთოთ კიდევ ერთი ამოცანა, სადაც ნარევის სიმკვრივის სხვა ფორმულას გამოვიყვანთ. წინა ამოცანაში თუ ჩვენ დავსვით პირობა, სადაც მოცემული გვქონდა ტოლი მოცულობის და განსხვავებული სიმკვრივეების მქონე ორი ნივთიერება, ამჯერად გავაკეთოთ ამოცანა, სადაც გვექნება ტოლი მასის და განსხვავებული მოცულობის ორი ნივთიერება, რომელთა სიმკვრივეებია შესაბამისად ρ1 და ρ2. განსაზღვროთ, რისი ტოლია მიღებული ნარევის სიმკვრივე. ამისათვის პირველ რიგში ისევ ისე დავწეროთ ρ ნარევის გამოსათვლელი ფორმულა, რომელიც გვეუბნება m ნარევი უნდა გავყოთ v ნარევზე. მოცემულ სიტუაციაში ჩვენ გვექნება m ნარევი m-ისა და m-ის ჯამი, რომელიც არის 2m-ის ტოლი, ხოლო v ნარევი გვექნება v1 დამატებული v2, სადაც v1 არის m მასის ნივთიერების მოცულობა, ხოლო v2 მეორე m მასის ნივთიერების მოცულობა. ამოვიწეროთ, v1 გვექნება m შეფარდებული ρ1-თან, ხოლო v2 გვექნება m შეფარდებული ρ2-თან. შევიტანოთ თითოეული მოცემულ ფორმულაში. მივიღებთ v ნარევი უდრის m შეფარდებული ρ1-თან დამატებული m შეფარდებული ρ2-თან. გავიტანოთ m ფრჩხილებს გარეთ, მივიღებთ
ერთი შეფარდებული როეც დამატებული ერთი შეფარდებული როოთან. გავაერთიანოთ მოცემული წილადი გვექნება n გამრავლებული რო 1 გამრავლებული რო 2-ზე ზევით ავიდოდა რო 1-ისა და რო 2-ის ჯამი. მოცემული მნიშვნელობა შეგვაქვს v ნარევის ადგილას. მაშინ მივიღებთ რო ნარევი უდრის გამოვყოთ m ნარევი, სადაც m ნარევის ადგილას შევიტანოთ 2m შეფარდებული m გამრავლებული რო 1-ს დამატებული რო 2-ზე შეფარდებული რო 1-ისა და რო 2-ის ნამდავლი. მივიღებთ m-ების შეიკვეცება რო 1-ი რო 2-ი ნამრავლში ამოვა ზევით და საბოლოოდ რო ნარევის გამოსათვლელი კიდევ ერთი ფორმულა მივიღეთ. 2 რო 1-ი რო 2-ი შეფარდებული რო 1-ს დამატებული რო 2-თან. დავიმახსოვროთ. მოცემულ ფორმულას გამოვიყენებთ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც მოცემული გვექნება ორი ნივთიერება მასებით ტოლი და განსხვავებული სიმკვრივეებით. დღევანდელი ვიდეო ლექციისთვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.